საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის წარმომადგენლებმა გორში შეხვედრა გამართეს. დემოკრატიის სკოლაში შეკრებილებმა თემაზე სოციალური მედიით საერთო მიზნის გარშემო მოქალაქეების მობილიზების გზებზე ისაუბრეს და თბილისიდან მოწვეულმა სტუმრებმა დამწყე საზოგადოება საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს. შეხვედრას ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, სამოქალაქო აქტივისტები, საჯარო მოხელები, მედიის წარმომადგენლები და სხვა დაინტერესებული პირები დაესწრნენ. ორგანიზატორების განმარტებით, საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონი არის ინიციატივა, რომლის მიზანია ანტიდასავლური პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა, ფართო საზოგადოების ჩართვა სოციალური მედიით, დეზინფორმაციის საპასუხო და საქართველოს მისწრაფებას დასავლეთისაკენ მხარდასაჭერად საინტერესო ფაქტების გავრცელება. ჩვენი ამ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის ამოცანა მოსახლეობამ, ვინსაც ეს პრობლემები აწუხებს, რაღაცნაირად შეძლოს კოორდინირებულად მიიღონ ხოლმე ინფორმაცია რა ხდება, ასევე მიიღონ გზავნილები, მიიღონ ძალიან საინტერესო ფაქტები, ექსკლუზიური ფაქტები თავისი ფოტო არქივით და გააზიარონ ეს შეიძლება შეეხებოდეს მათ შორის ოკუპაციას და რუსეთის რეალურ გეგმებს. ყველაზე დიდი გაზიარება მაგალითად ჰქონდა იმას, პუტინი როგორ ამბობს ერთს, როგორ უყვარს თითქოს მას ქართველები და სინამდვილეში, რაც მან გააკეთა გორში, ცხინვალში და ასე შემდგომ, და ასეთი ტიპის ინფორმაცია გაავრცელონ და გააზიარონ. რომ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონმა ასევე მოიგერია ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრზე ტროლების თავდასხმა და ესეთი სასარგებლო საქმეების განხორციელებაში ჩვენ მოუწოდებთ ყველა მოქალაქეს, რომ გაერთიანდნენ და შემოვერთნენ ამ პატრიოტულ პროექტს. ეს არის თემა, რომელიც საჭიროებს საზოგადოების კონსოლიდებას, საზოგადოების გაერთიანებას ერთი კონკრეტული ამბის გარშემო. ეს არის როგორ მოვიგოთ საინფორმაციო ომი, რომელიც ცდილობს ჩვენ შეცვალოს ჩვენი ქცევის წესი, რომელიც ცდილობს, რომ ჩვენ მიგვაღებინოს არასწორი გადაწყვეტილებები, რომელიც ცდილობს, რომ ჩვენ დაგვაბრუნოს იქ, სადაც აქამდე ვიყავით, რომელიც ცდილობს, რომ არ მოგცეს საშუალება ავაშენოთ ერთიანი ძლიერი დემოკრატიული საქართველო. თვლი, რომ ამ ორგანიზაციის მისია განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს და განსაკუთრებულად კარგი იქნება, თუ თითოეული ჩვენი თანამოქალაქე თავის თავზე აიღებს პასუხისმგებლობას და შეუერთდება ამ ძალიან მნიშვნელოვან ძლიერ ჯგუფს, რომელმაც დღეს ჩვენი პრეზენტაცია შემოგთავაზა, იმიტომ რომ საფრთხეები, რომელიც ჩნდება ინფორმაციის ჰიბრიდული ომის თვალსაზრისით და მითუმეტეს საქართველოსათვის, რომელშიც განსაკუთრებულად არის ეს მომატებული რუსული პროპაგანდისტული მანქანის მუშაობა და მათი მეორე სხვადასხვა მიმართულება, სხვადასხვა ინსტრუმენტების გამოყენებით, ძალიან კარგი არის მსგავსი პროექტების არსებობა, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი თანამოქალაქის ჩართვა.